2024 წელს აქ სტატის მონაცემების თანახმად წინა წელთან შედარებით ბუნებრივი აირის გადასახადი 78.26%-ით აღაზრდილი. ჩამონათვალში ბენზინის ფასი ზრდა 37%-ს მიაღწია. ბუნებრივი თხევადი აირის გადასახადის ღირებულების მატებამ კი 39%-ს. ბენზინ გასამართი სადგურების ტაბლოებზე მოქალაქეებს ყოველ დღე საწვავის გაზრდილი ფასი ხვდებათ. მოქალაქეებისა და ტაქსის მძღოლების თქმით, მათი ყოველდღიურობა დღითი დღე გაუსაძლისი ხდება. Gan ქვეყანაში თითქმის ყველა პროდუქტზე ყოველდღიურად ფასების საგრძნობი მატება ფიქსირდება. Აქ რა ჩვენ ხო მოძმე ქვეყანა ვართ. იქიდან შემოაგდაგ ძვირად გვაყიდებენ. შემცირდა ხალხში ფული აღარა. უმუშევრობა ბაზარი ძვირია, მაღაზია ძვირია. ესო კი 64 ლარზეა, აბა რა უნდა ველაპარაკო. შეიძლება მანქანები გაჩერდეს უყოლა. მოსალოდნელია მანქანები გაჩერება. გაჭირვება არის კაცო. Im benzinis is gadasakhadi is taksis klientro una movidis da ai rogo ra 4000 ara ara shvilo ai ai meoreta udgevar ta su qela meoreta dganan da ra una ta igon sakhshi araferi satsavis pulsats verigebs tinatseltan shedarebit rekordula da gazrdili bostneulisa da khelis fasi kompostos ghirebulebis rdam 213.77%-s miagtsia khelis chamonatvalidan sizvirit kliavis fasi liderobs romlis ghirebulebats 95.82%-it ganisazqra movaqrebis natilis tkmit fasebi rekordulat gazrdilia aseve rdzis produktebsa da mtsvanilze martsvali gazvirda მარცვალი რო გაძვირდა, ღორი ხო მარცვალს ასჭავს. ესე იგი, აქედან გამომდინარე, ღორის ფასი აიწეს აუცილებლად, იმიტომ რომ პური გაძვირდა და პური რო გაძვირდა და მარცვალი გაძვირდა, ფქვილი გაძვირდა, ყველაზე იაფი ხორცია. აი მწვანილი იყიდე ახლა შენა. Da, mere gadatsone kilo ra dashdeba. Khortsi ro 15 metri ghi tsvanili dashdeba 25 lari. Da aba khortsi iqidis upro vidre tsvanis ara tavistava tskhadia gats. Khortsel ar dagujurevia, mara masala gadzvirda tsalia. Ori ghis, ori ghida da ori ghis. Ki gadzvirebuli qops, mara ara arts ashualeba khaxsats da ai ver ujvirevt iset ki araperi aracheba, mara mais ყველაფერი დაძვირდა და თავისთავად გლეხიც აწეს ფასსაბა. გაზრდილია რა თქმა უნდა, ყველაფრიდან გამომდინარე ყველაფრის ფასი გაიზარდა. ჩამოტანის აგზა პროცენტები ემატება, ახაც ძვირად ვიღებთ. კიდე გროზნოს შემოდის ძირითადად. ბრალია და დეფიციტური გახდა ბევრი რამე. ყველაფრის ალბათ პოლიტიკის ბრალიც არის და რავით შემოტანაც ნაკლებია. ადგილობრივების თქმით, ბოლო პერიოდში პურისა და ბურღულეულის ფასი ზრდა შეინიშნება. თელაველების ნაწილი აცხადებს, რომ მათი ფინანსური მდგომარეობიდან გამომდინარე ხშირად ბაზარში მისულები პროდუქტების გარეშე ბრუნდებიან სახლში. რესპონდენტების ნაწილმა ახალ ამბებთან განაცხადა, რომ ქვეყანაში პირველადი მოხმარების პროდუქტზე ფასები დაუსრულებად იმატებს და სამსახურების ანაზღაურება იგივე რჩება, რაც წლების წინ. Თულია კი ვერც ვჭებდი. ნახევრად ვერ ავჭამ საჭმელსა. დღეს-შეთხელ შეიძლება ვჭამო ან არა ვჭამო. ყველაფერი ყველაფერი შაქარი ძვირა, ზეთი ძვირა, სულ ყველაფერი პროდუქტი ძვირია. პური გაძვირდა ისევ. რა უნდა ვჭამოთ? ყველი საერთოდ არ მინახნენ მთელი ზამთარი. თვითონ ხელფასებს უმატებენ, ჩვენ კიდე გვიძვირებენ ყველაფერს. თავიანთ ხელფასები, ისინი კარგები არიან, კარგი ხელფასი. შაქარი, მარილი, ზეთი. მე უკავშირებ პანდემიას ეს წლები, ახლა ომია უკრაინაში და რა ვიცი, ამას უკავშირებ. რა არის საქმე აბა ერთი შედი. მაღაზიაში როგორ ემარშობიან აკეთებენ საქმე. მი ტაიგერ ფასები უწერიან. მი ხვალი ოპერატორთან ახლა ერთმანეთ იკუმატებს უკვე. ეგა საქმე? ხაჩაღები არიან ზუმთა ხაჩაღები. ვერ შეხვალ ვერაფერს ვერ იყიდი მაღაზიაში. პური 50. გაძვირდა? ხო, თონ გაძვირებული 10 კაპეკი მეიმატა და ტონაში 20 კაპეკი. მაინც წონა დაიკავონთ ესე. როდის დარეგულირდება საწოსა და საკვე პროდუქტებზე ფასი ამ ეტაპზე უცნობია. საქსტატის მონაცემების თანახმად კი 2022 წელს ტურისტული მოგზაურობისა და თვითფრინავით მგზავრობის ღირებულების შემცირება ფიქსირდება. ახალი ამბების ობიექტივში მოხვედრილი მოქალაქეები კი აცხადებენ, რომ მათი სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე მნიშვნელოვანია პირველადი მოხმარების პროდუქტებზე დაიციოს ფასმა, რადგან მათი უმრავლესობა სამოგზაუროდ წასვლას სეზონზეც კი ვერ ახერხებს.